Saakashvili საზღვარგარეთ გადაყვანის მოთხოვნა იუსტიციის ministris განცხადებას პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა. Შეგახსენებთ, რატი ბრეგვაძემ თქვა, რომ არ არსებობს არც პრეცედენტი და არც კანონმდებლობა იძლევა მსჯავრდებული პატიმრის საზღვარგარეთ გადაყვანის შესაძლებლობას. Diagnoze რომელიც აქვს Mihail Saakashvili და ძალიან საშიში დიაგნოზი. Ერთ-ერთი ანორექსია, იცით თქვენ, ძალიან მძიმე დიაგნოზია. Ამ პირობებში და ამ შესაძლებლობების ფარგლებში უბრალოდ წარმოუდგენელია ბოლომდე მისი რეაბილიტაცია. Შესაბამისად, მას უნდა კონდეს ის გარემო, რომელიც მას თვითონ როგორც პაციენტს, როგორც ადამიანს მისცემს იმის საშუალებას, რომ ყოველგვარი სტრესის გარეშე მას შეძლოს გადალახოს ის ძალიან სერიოზული ბარიერები, რომელიც მაგალითად იგივე ანორექსიის პირობებში არის. Სამართლებრივი გზა არის სასჯელის გადავადება. Მე რაც გამიგია და მომისმენია არგულისხმო პოლიტიკოსებს ექსპერტებისგან, მათ შორის უცხოელი ექსპერტის ჩართვის შესაძლებლობა უნდა უჯახს, არის საუბარი იმაზე, რომ პრეზიდენტი არის მძიმე მდგომარეობაში, მას სჭირდება დაუყოვნებლივი სამედიცინო სერვისის მიღება და ამ სერვისის სრულფასოვანი მიღების შესაძლებლობა საქართველოში არ არსებობს. Მე არა ვარ სპეციალისტი და ვერ გეტყვით, ესეა თუ არ არის. Magram ara moqs sva argumenti rom ar davijero am adamianebis vitsa ubrobs rom sakartveloshi sgamsi diagnozis srupasovani kurnaloba ari sheuzlebeb. Qela riskavs arsebuli situatsiit, riskavs Mikhail Saakashvili sakutar jamtelobit da tavisuplebit, riskavs kartuli otsnebas im tvalsazrisit ro kats maritsis sograt ra moxteba am realobashi sheileba erdges martla mzimet gaxdes Mikhail Saakashvili da es martla problema igos matvis. Mekhanizmi ari samartlo protsesebis dasruleba Mikhail Saakashvilis strafat tundats es ați xteba de tânășaulis, câlep și aghiare, bici, îmi doresc să zvâlui o gând măcar să agașu mă golas uesmis. Da, mașem de grad canonieri zălăși șeva, să se mai colgană ce nebi, misi extradireba, măcțes ucrainăși. Eșa de zâng amartul igza, ubrod, მგონი შუალე ჩი საჭირო ნაცმოძრაობის დაშლა. Იმ შემთხვევაში შესაძლებელია ზოგადად პაციენტი წაიყვანო უცხოეთში სამკურნალოდ, თუ იმ დაავადების მკურნალობა შენ ქვეყანაში ვერ ხდება. Და ეს პოზიტიური ვალდებულება შეიძლება გააჩნდეს ხელისუფლებას, რომ თუ ხედავს რომ მსჯავრდებულს სიცოცხლე საფრთხეშია და მისი მკურნალობა საქართველოში შეუძლებელია მთელი რიგი მიზეზების გამო, შეიძლება მის გადაიყვანო სხვა ქვეყანაში უმკურნალო და მე დააბრუნო იქ სადაც იხდის სასჯელს. ესე წარმოვიდგენი, მაგრამ მე მგონი ხა ამ სიტუაციაზე ჩვენ საქმე არ აქვს. მიზანი არის ერთი არის ეგაცა სურს მისი გაყვანა და არიან ადამიანები, ვისაც სურს მისი ჯანმრთელობის დაზიანება და თვითდაზიანების სტრატეგია, როგორც ადრე შიმშილობის დროს დღესაც პოლიტიკური მიზნებით აწყობთ საქართველოს ჯანდაცვის სისტემას სრული რესურსი გააჩნია იმისათვის, რათა Saakashvilis ჯანმრთელობას მიხედოს და მით უმეტეს მისი სიცოცხლე არ ჩააყენოს რისკის, არ დააყენოს რისკის წინაშე. Მიუხედავად აი იგივე ბივამეტში გადაყვანისა, მიუხედავად ყველაფრისა, როდესაც საკითხი მაინც რჩება აქტუალური უცხოეთში გაყვანასთან დაკავშირებით, ეს ცალსახად მოწმობს იმაზე, რომ მათი მიზანი არის არა ის, რომ რეალურად ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის, ასე ვთქვათ, რაღაც საფრთხეების არიდება იყოს ამ შემთხვევაში მთავარი სამიზნე და ამოცანა, არამედ მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ მარცვლებულებისთვის გვერდის აუხ.